BMG Შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე 102-სა და 8-ზე. მოლაპარაკებები გვაქვს საქართველოს საზღვაო ფლოტის შექმნასთან დაკავშირებით. ამის შესახებ განცხადება ფორუმზე მსოფლიო 2019 გიორგი ქობულიამ გააკეთა ეკონომიკის მინისტრის თქმით. სახელმწიფო საზღვაო სერვისების განვითარებასთან დაკავშირებით არაერთი ინიციატივა აქვს, მათ შორის ერთი პანჯრის პრინციპის დანერგვა და საზღვაო ფინანსირების ინსტრუმენტების შემოღება. სალომე მეცხარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ფორუმს ესწრება. სალომე, შუადღემშვიდობის გისმენთ. ბექა, სად იმყოფება დღეს საქართველოს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით და რა ადგილი შეიძლება ეჭიროს ქვეყანას გლობალურ ეკონომიკაში? სწორედ ეს არის ის თემები, რაზეც დღეს დილიდან ტექნოპარკში მსჯელობენ ეკონომიკურ ფორუმზე, რომელსაც საქართველოს მთავრობის წევრებთან ერთად საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებიან. დღეს ღონისძიება გახსნა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ, რომელმაც აღნიშნა, რომ საქართველოს აქვს პოტენციალი რეგიონის ეკონომიკურ ჰაბად გადაიქცეს და მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები, მთავრობის მიერ გატარებული ეკონომიკური პოლიტიკა ამის საფუძველს იძლევა. დღეს ასევე პრეზენტაციები ჩაატარეს ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებმა. ეკონომიკის მინისტრმა ისაუბრა იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს საქართველოს ეკონომიკაშია, მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა დაასახელა საუნჩაო ძალის კვალიფიკაცია. რაც შეეხება ფინანსთა მინისტრის გამოსვლას, ის დატვირთული იყო და სხვადასხვა მიმართულებით გულისხმობდა, თქვა, საქართველოს ეკონომიკურ მიმოხილვას ითვალისწინებდა, ასევე მან პრეზენტაციის დასრულებისას უპასუხა ჩვენ შეკითხვებს, ჩვენ დაუსვით მას შეკითხვა, რას ფიქრობს ის უმუშევრობის კომპენსაციასთან დაკავშირებით. ამ იდეამ გაიჟღერა ბოლო დღეების განმავლობაში. პარლამენტარ რომან კაკულიას ეკუთვნოდა ეს იდეა და ჩვენ კითხეთ ივანე მაჭავარიანს, რას ფიქრობს ის ამ იდეასთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მინისტრის პასუხი. ჩვენ ზაობას გამოვხდით ყურადღებით მოვისმინოთ ბატონ რომანის მოსაზრება, კონსულტაციებში შევიდეთ და განვიხილოთ, თუმცა ამ ეტაპზე ის ინფორმაცია, რასაც მე ვფლობ ამ ეტაპზე, ინფორმაციაზე დაყრდნობით, მე არ ხედავ ამის საჭიროებას. ფინანსთა მინისტრმა დღეს პანელზე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა იმის შესახებაც, რომ საქართველოში გადასახადები ერთ-ერთი ყველაზე დაბალია. მისი სიტყვით გამოსვლის შემდეგ მას დაუსვეს შეკითხვა, არის თუ არა ქვეყანა მზად შემოიღოს პროგრესული გადასახადი, რაც ასე ვთქვათ, მდიდრების უფრო მეტად დაბეგრვას ითვალისწინებს. თუმცა ივანე მაჭავარიანმა აღნიშნა, რომ მისი პირადი აზრით ეს დღის წესრიგში არ დგას და ამის საჭიროება არ არის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ გაიზარდოს ჩვენი ეკონომიკა, მარტო გადასახადების სიმცივრით ის ვერ გაიზრდება, მთელი რიგი ფაქტორებია, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია მოძებნო ის გადასახადების დონე, რომელიც ერთის მხრივ ამს დასუწყობს ხელს, გზაზე ორიენტირებული საგადასახადო ტვირთი გაგდა სისტემა, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე მაქსიმალურად უზრუნველყოფს სოციალურ დაცულობას. მე მიმაჩნია, რომ დამამთავრებელი ნებისმიერი მოძრაობა ან ზევით ან ქვევით ამ ეტაპზე არის კონტრპროდუქტიული. ეს მთელი პანელის განმავლობაში აქტიურად იყო საუბარი ინფრასტრუქტურის განვითარების შესახებ, გზების, პორტების განვითარების მიმართულებით, ასევე ლოჯისტიკური მიმართულებით საქართველოს იმაზე, რომ ლოჯისტიკური მიმართულებით საქართველოს უნდა განვითარდეს. პანელის დასრულების შემდეგ ჩვენ კითხვა დაუსვით ინფრასტრუქტურის მინისტრს ანაკლის პორტთან დაკავშირებით, რამდენად მზად არის სახელმწიფო შეასრულოს პორტთან აღებული ვალდებულება, რომ მოიყვანოს რკინიგზა და გზა
ორთთან, რაზეც ინფრასტრუქტურის მინისტრმა განგვიცხადა, რომ მართალია ტენდერი პირველ ეტაპზე ჩაიშალა, თუმცა სახელმწიფო მზად არის ამ ვალდებულების შესასრულებლად. მაიაც კიტიშვილმა დღეს ისიც აღნიშნა, რომ თავად ინვესტორის მხრიდან მოხდა გარკვეული ვალდებულებების შესრულების დაგვიანება, ასე ვთქვათ, რის გამოც მათ მოუწიათ გადაევადებინათ ფინანსური უზრუნველყოფისთვის შესაბამისი ვადა, რაც ფინანსური უზრუნველყოფისთვის უნდა დოკუმენტაციის წარდგენისთვის უნდა გამოეყენებინა ანაკლიის სპორტს. აბზე ჩვენ ისეთ ალბათ რომ გადავავადეთ კიდევ ერთხელ დავეხმარეთ ინვესტორს რომ გადავავადეთ ის ვადა რომელიც იყო გათვალისწინებული საფინანსური ხელშეკრულებების უზრუნველყოფისთვის. ამდენად ჩვენ ახლა ერთობლივად მუშაობთ იმაზე რომ სპორტის მშენებლობისთვის საჭირო დაფინანსების მოძიებაში მათ შორის დავეხმაროთ ინვესტორს და ბუნებრივია ის ვალდებულება რომელიც სახელმწიფოს გააჩნია ინფრასტრუქტურის მიყვალის ნაწილში ჩვენი მხრიდან შესრულებული იქნება. გადავადება რა საჭირო რატომ გახდა საჭირო ინვესტორმა ვერ წარმოადგინა შესაბამისი ხელშეკრულება ან ფინანსური ამ ეტაპზე ინვესტორს აქვს ჯერ კიდევ მოლაპარაკებები დაფინანსებლებთან ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, რათა მოხდეს საფინანსო შეთანხმებების ხელმოწერა, გარკვეული პირობების შეთანხმებაც მათ შორის, ანუ ამას დასჭირდა იმაზე მეტი დრო, ვიდრე იყო თავდაპირველად განსაზღვრული, თუმცა როგორც აღნიშნეთ, პირველ რიგში თავდაპირველად ეს არის სახელმწიფოს ინტერესი, ამ პორტის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პორტის განვითარება და ჩვენი არსებული პორტების განვითარებაც არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენი პოტენციალი სრულად ავითვისოთ და აქედან გამომდინარე ჩვენ ერთად სახელმწიფო და ინვესტორი ერთად მუშაობთ იმისთვის, რომ ეს პროექტი წარმატებით დავახორციელოთ. ეკონომიკურ ფორუმზე, რომელიც ამ წუთებშიც იმართება ტექნოპარკში, დღეს განსახილულ საკითხებს შორის იყო საპენსიო რეფორმა, რომელიც მიმდინარე წლიდან ამოქმედა და რომელიც დაგროვებით პენსიაზე ეტაპობრივად გადასვლას ითვალისწინებს. ეს 40 წლამდე ასაკის პირებისთვის სავალდებულოა, 40 წელს ზემოთ პირებისთვის კი არჩევითი, ასე ვთქვათ. თუ რა საკითხებზე გამახვილდა დღეს ყურადღება პანელზე, ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ბატონ ნიკო გაგუა. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ ნიკო, ამ დრომდე არსებობს კითხვები საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით. არსებობს ბიზნესის მხრიდან გარკვეული კითხვები და ბუნდოვანება, იგივე ფინანსური მენეჯერების მხრიდან, რომლებმაც უშუალოდ უნდა განახორციელონ გადარიცხვა საპენსიო ფონდში დასაქმებული ხელფასის. ხომ არ ფიქრობთ, რომ დაგვიანდა გარკვეული ინფორმაციის მიწოდება ბიზნესისთვის, რის გამოც ამ ყველაფერმა გამოიწვია გაუგებრობა? დიდი მადლობა შეკითხვისათვის. ეს ორი დღე საკმაოდ მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფორუმი იმართება. ფორუმის იდეა არის როგორ გავზარდოთ ეკონომიკა, როგორ აღმოვაჩინოთ ეკონომიკური ზრდის ახალი პოტენციალი, როგორ გავხადოთ საქართველოს რეგიონის ეკონომიკური ჰაბი და ბუნებრივია ამ კონტექსტში საპენსიო რეფორმა და მისი ესე ვთქვათ დადებითი გავლენები იგივე ქვეყანაში კაპიტალის ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებით, საფინანსო სისტემის განვითარებასთან დაკავშირებით ეს არის ერთ-ერთი მძლავრი ინსტრუმენტი, ალბათ წარმოუდგენელია ამის გარეშე ქვეყნის რეგიონულ ეკონომიკურ ჰაბად გადაქცევის პერსპექტივები. თქვენ მოგეხსენებათ რეფორმა წლის დასაწყისიდან უკვე დაიწყო. ბუნებრივია არსებობს შეკითხვები ამ რეფორმასთან დაკავშირებით. შეკითხვები არის დაახლოებით იმ მასშტაბის, რა მასშტაბითაც არის თავად რეფორმა. რეფორმა არის ალბათ ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი რეფორმა, ეს არის უმნიშვნელოვანესი რეფორმა და მე ვიტყოდი ეკონომიკური რეფორმა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან ეკონომიკურ განვითარების მიზნებზე არის ორიენტირებული. ამ მნიშვნელობებიდან გამომდინარე ბუნებრივია შეკითხვები არის, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ შეკითხვებზე ჩვენ ადეკვატურად რეაგირებთ, სწორი პასუხებით დაახლოებით 2 წლის წინ იქნა პირველად საპენსიო რეფორმის სტრატეგია გამოქვეყნებული. მას შემდეგ რეალურად ბიზნესთან, მეწარმეებთან დაახლოებით 100-მდე შეხვედრა იქნა განხორციელებული და თუმცა კონკრეტულ საკითხებზე მთავრობაც არ იყო ჩამოყალიბებული, აქედან გამომდინარე იყო შეკითხვები იქამდე, ვიდრე რეფორმა უშუალოდ ძალაში არ შევიდა და უშუალოდ არ დაინახა ბიზნესმა, როგორ მუშაობს სისტემა.
სტრატეგიის გამოქვეყნებისას იყო ისეთი საკითხები, რომელიც თავიდანვე განსაზღვრეთ, რომ ბიზნესთან, საზოგადოებასთან კომუნიკაციის ეტაპზე უნდა დაზუსტებულიყო. სწორედ ამაზე იყო მიმართული შეხვედრები, რომელიც ჩატარდა და ვთვლი, რომ ის რეფორმა, რომელიც მივიღეთ, ბიზნესის, საზოგადოების აქტიური მონაწილეობა და მათთან ერთად დაიწერა, ესე ვთქვათ. რაც შეეხება შეკითხვებს, რეალურად შეკითხვები იმპლემენტაცია შეეხება, მე არ მახსენდება რაიმე ესეთ კონცეპტუალური შეკითხვა აღნიშნულ რეფორმასთან დაკავშირებით, შეკითხვები იყო იმპლემენტაციასთან დაკავშირებით და ვთვლით, რომ გარკვეულწილად საპენსიო სააგენტოს მიერ მათი ინსტრუქციების მიერ ძალიან უმეტესობა თუ არა ყველა შეკითხვას გაეცა პასუხი, რეალურად არა მარტო ინსტრუქციების ესე ვთქვათ მიწოდებით მუშაობთ, არამედ იგივე საპენსიო სააგენტოში ყოველ დღიურად არის შეხვედრა 100-ზე მეტ ბუღალტერთან, იმ პიროვნებებთან, რომელმაც კომპანიების მხრიდან უნდა მოახდინონ ადმინისტრების პროცესი. ჩვენ გვაქვს დაახლოებით გამოცდილებები, ესე ვთქვათ, ესეთი მასშტაბის ბუნებრივია. ახალი რეფორმა ყოველთვის იწვევს პირველი 2 თვის განმავლობაში გარკვეულ შეკითხვებს. ჩვენ მზათა ვართ, სრულად ვართ ჩართული ძალიან დიდი რესურსით, იმიტომ რომ ამ ყველა შეკითხვას უპასუხოთ. ჩვენ ვთვლით, რომ საკმაოდ მნიშვნელოვნად ფარავთ ყველა შეკითხვას სხვადასხვა 2 თვის შემდეგ როგორი იქნება ბიზნესის განწყობა და ჩაცხრება თუ არა ის აჟიოტაჟი, ასე ვთქვათ, რაც ამ წუთებში არის. ჩვენ ძალიან გვაინტერესებს 2 თვის შემდეგ დარწმუნებული ვართ, რომ ჩაცხრება ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ბიზნესის განწყობა უკვე 2 თვის შემდეგ და ეს 2 თვე ჩვენს მხრიდან აუცილებლად გამოყენებული იქნება ძალიან ინტენსიური მუშაობები, ძალიან ინტენსიური დისკუსიები ბიზნესის. დიდი მადლობა. ჩვენს გვერდით იყო და ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკო გაგუა, ის საპენსიო რეფორმის შესახებ გვესაუბრებოდა, თუმცა დღეს ეკონომიკური ფორუმი ტექნოპარკში ამ თემით არ სრულდება და უკვე სხვა თემების შესახებ მოგვიანებით მოგაწვდით ინფორმაციას. მადლობა სალომე მეცხვარიშვილს და ცხადია მის სტუმარს გადაცემაში მონაწილეობისთვის. დიღმის ჭალებში პარკი გაშენდება, კიკვიძის პარკს კი რეაბილიტაცია ჩაუტარდება, ასევე კახეთის გზატკეცილის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობაზე 45 მილიონი ლარი დაიხარჯება. მოკლედ თბილისის მერია წელს რამდენიმე 100 მილიონი ლარის ინვესტიციას გეგმავს. ახალი პროექტები კახაკალაძე მედიას და დაინტერესებულ პირებს გააცნო. რა იგეგმება თბილისში, ამის შესახებ დეტალურად დავით ჭალაღონი ესაუბრებს. დავით, გამარჯობა. გამარჯობა. თბილისის მერია საერთო ჯამში დაახლოებით 385 მილიონი ლარის პროექტების დაწყებას და მათი უმრავლესობის წელს დამთავრებას გეგმავს. ინფრასტრუქტურული პროექტებიდან ყველაზე მასშტაბური გორგასლის გამზირზე მტკვრის სანაპიროსთან დაგეგმილი სამუშაოებია, რაც არსებული გზის გვირაბში გადანაცვლებას და გვირაბის ზემოთ გამწვანების მოწყობას ითვალისწინებს. ეს ქალაქს 110 მილიონი ლარი დაუჯდება. წელსვე გათვალისწინებულია კახეთის გზატკეცილის, ჭავჭავაძის გამზირის, გუდიაშვილი ფურცელაძის, ფიროსმანის, ვეკუა ხიზანიშვილის, კანდელაკის ქუჩის, ასევე სხვა რამდენიმე მონაკვეთის რეაბილიტაცია. ჩვენ ორ მათგანზე გავამახვილებთ ახლა თქვენს ყურადღებას, მათი მასშტაბების გამო მოვუსმინოთ თბილისის მერს. წესრიგებული, კომფორტული და უსაფრთხო ვაგვაროთ. ჩვენ გვინდა რომ არსებული საავტომობილო გზა რაც შეიძლება მიწის ქვემოთ ჩავიტანოთ, გავაკეთოთ გვირაბი და გვირაბის ზემოთ გავაკეთოთ მწვანე სივრცე, რომელიც იქნება მხოლოდ და მხოლოდ ფეხით მოსიარულეებისათვის დაახლოებით 10 ჰექტარი ტერიტორია მწვანე სივრცის შექმნა არის ქალაქის ცენტრში, ისტორიულ ადგილზე. და საკმაოდ მსხვილი პროექტი 110 მილიონი ჯდება ამის განხორციელება. ფიროსმანის ქუჩა, რომელიც საკმაოდ მსხვილი პროექტი არის, მისი მოწესრიგება არის ძალიან მნიშვნელოვანი, 50 მილიონი ხარჯება ამ პროექტის განხორციელებას. ფაქტიურად ამ ქუჩაზე განთავსებული ყველა სახლი არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში, ავარიულ მდგომარეობაში და რა თქმა უნდა ამ პროექტის ფარგლებში ეს ყველაფერი მოწესრიგდება. აქაც ანალოგიური მიდგომა გვაქვს, მიწისქვეშა კომუნიკაციებით დაწყებული, მთლიანად გვინდა მოვაწესრიგოთ და გამოვასწოროთ არსებული მდგომარეობა. მიმდინარე წელს თბილის ახალი საჯარო რეკრეაციული სივრცეებიც უნდა შეემატოს, რამდენიმე მათგანი კი განახლდეს. მაგალითად, კიკვიძის პარკი, რაც დაახლოებით 5 მილიონი ლარი დაჯდება, ასევე თბილისელებს დიღმის ჭალებში ახალი პარკით სარგებლობა შეეძლებათ.
ჭალები, სხვათა შორის გენერალურ გეგმაზე მომუშავე ჯგუფის და გენგეგმაშიც არის ეს გაწერილი, რომ აუცილებელია საქალაქო პარკების მშენებლობა და ერთ-ერთი მათგანი არის ეს 11 მილიონზე მეტი ჯდება ამ პროექტის განხორციელება. 2 წლიანი პროექტია, 2019-ში ვიწყებთ მის განხორციელებას. პროექტი უკვე არსებობს და უახლოეს დღეებში უკვე გამოვაცხადებთ მშენებლობაზე ინტერესთა გამოხატვას და დავიწყებთ პროექტის განხორციელებას. დაგეგმილი პროექტების რაოდენობიდან და მათი მასშტაბებიდან გამომდინარე, ჩვენ მერის მოადგილეს ვკითხეთ, რამდენად გაართულებს ეს სამუშაოები სატრანსპორტო მოძრაობას დედაქალაქში. იქ შემთხვევაში ეს გამოიწვევს ბუნებრივია სატრანსპორტო მოძრაობის შეფერხებას, თუმცა იმედი გვაქვს, რომ მოსახლეობა ძალიან კარგად გაიგებს, ტურისთვის კეთდება ეს ყველაფერი, იმისთვის რომ კომუნიკაციები, იმისთვის რომ ინფრასტრუქტურა, რომელიც მოძველებულია და ნახევარ საუკუნეზე მეტ სიტყვის, გადაუდებად საჭიროებს როგორც რეაბილიტაციას, ასე განვითარებას, როგორც კომუნიკაციების მოწესრიგების, ასევე ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის შექმნის, განათებებისა და მწვანე პარკების და სივრცეების მოწყობის თვალსაზრისით. ამ პროექტების წარდგენას კერძო სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, ვისოლ ჯგუფის პრეზიდენტმა ჩვენთან საუბრისას განსაკუთრებით ეკოლოგიურ სარგებელზე გაამახვილა ყურადღება. მერიამ წარადგინა ის პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები, რომლებსაც თვითონ დააფინანსებს და ეს საკმაოდ სოლიდური თანხებია, კიდევ ერთხელ მინდა გავხაზო. აქ პირდაპირ ბიზნესი არ იქნება ჩართული, მაგრამ როდესაც ეს სივრცეები შეიქმნება, უკვე ამ ეტაპზე ბიზნესი ბუნებრივია ამ პროცესში ჩაერთვება. მთავარი კომპონენტი ყველა ამ პროექტის, რომლის პრეზენტაციაც მოხდა, იყო სწორედ ეკოლოგიური პრობლემების მოგვარება და ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის და მეგონი ზოგადად საზოგადოებისთვის ეს ძალიან მწვავე პრობლემაა და ამის მოგვარებისთვის გადადგმული ნებისმიერი ნაბიჯი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული. გარდა დასახელებული პროექტებისა, წელს მერია 2 მრავალფუნქციური ცენტრის მშენებლობას გეგმავს, ერთს ვარკეთილში, მეორეს დიდი ღომში, ასევე რამდენიმე მიწისქვეშა ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია გათვალისწინებული, მათ შორის გმირთა მოედნის ტერიტორიაზე. ბექა. მადლობა, ეს დათო ჯალაღონია იყო, საქმის კურსი ამი დასრულებულია, საღამოს 17:45 წუთში შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა, ყურადღებისთვის.